რაგბი 20 წელიწადში რა პროგნოზია? აიკრძალება ჩემი. რამდენ წელიწადში? 20 წელიწადში აიკრძალება. ვერ მივაღწევთ მსოფლიო თასამდე. მართლა 20 წელიწადში მართლა ვფიქრობ რომ აიკრძალება. 20 წელიწადში. 20 წელიწადში. უკვე აი მართლა გულით მჯერა რომ აიკრძალება ეს სპორტი. ან თან არ ვხუმრობ. რატო? იმიტომ რომ მე ხო თქვენ რო ახლოდან ხო უყურებ. ერთმანეთს ისე ეჯახებიან ახლოდან რო უყურებ რომ მგონია რომ ეს მოთამაშე ვეღარ ადგება და წამოდგება ეს გაიფეთქო წავა. ხო. როგორ უძლებთ ამ ყველაფერს? აი როგორ უძლებთ ხო? აი არ ვიცი ისე ეჯახებიან რაგში. ეკიპირებაზე ხო არ ყოფილა? არაფერი მსგავსი. ნუ ეს ნახევრად ხუმრობით. მაგრამ 20 წელიწადში მგონია რომ ჩემი პროფესია აღარ იარსებებს. ხელოვნურ ინტელექტს აგინეთ მერე ყველა და წყევლეთ. რობოტი იქნება და იტყვის რომ სხვათა შორის ისა ჯაბა ყავდა ჩვენ პირველად აქ პირველმა ჯაბას მალაღორაძესთან გავხსნით და მაგას მსგავსი შეკითხვა გამოვიდა და.